საქართველოს დამსახურებულ ექიმ პედიატრს და მეორე მსოფლიო ომის ვეტერანს ტატიანა სირაძეს დღეს 90 წლის იუბილეაჭარის ჯანდაცვის მინისტრმა და მისმა მოადგილემ მიულოცა. ხანდაზმულ ქალბატონ საჩუქრად ვეფხისტყაოსანი გადაეცა ნუგზარს მაინცის განმარტებით. ამ ქალბატონის დაბადების დღის შესახებ სოციალური ქსელის მეშვეობით შეიტყო და გადაწყვიტა იუბილე პირადად მიელოცა. მისი თქმით მნიშვნელოვანია, რომ ჯანდაცვის სფეროში საკუთარი მოღვაწეობით გამორჩეული ადამიანები და მათი ღვაწლი სამინისტრომ დააფინანსოს. ტატიანა სირაძე ასევე ქობულეთში სამთავრობო ორგანიზაციის ხანდაზმულთა სოციალური ცენტრის დამფუძნებელია. საიუბილეო საღამო ამავე ორგანიზაციაში გაიმართა. ასოციაციაში დღესვე ახალი პროექტის პრეზენტაციაც მოეწყო ხანდაზმულთა რესურს ცენტრი. ასე ქვია ახალ პროექტს, რომელიც 50 წლის ზემოთ ქალბატონების დასაქმებას გულისხმობს. მე ამ პატივის შემას ჩემი ცხოვრების მანძილზე, რომელიც ამჩენია რამოდენიმე წლები, ალბათ სულ მიმახსოვრება, სულ კმაყოფილი ვიქნები. დიდი მადლობა მინდა გადავხადო ბატონ მინისტრს, ბატონ გამგებელს, ბატონ სხვა დანარჩენ ადამიანებს, სიყვარულისთვის, სიხარულისთვის, რაც მათმა ჩემზე გაიღეს და დამაფასეს. სოციალურებში ვნახეთ, რომ 12 ნოემბერს ქალბატონ ტატიანა შეუსრულდა 90 წელი, ეს არის ძალიან დამსახურებული მედიცინის მუშაკი, რომელმაც წლები გაატარა ადამიანების ჯანმრთელობის სადარაჯოზე, იყო დაცული სახელმწიფო ორგანიზაციათი, იყო დასავლეთ საქართველოში, აქ მდებარეობდა ბავშვთა რეაბილიტაციის ცენტრი, მას ძალიან დიდი დამსახურება როგორც ქობულეთის მოსახლეობის, ასე სხვა ადამიანების წინაშე. ხანდაზმულ ქალთა ასოციაცია ღირსეული სიბერე დღეს აღნიშნავს ასოციაციის დამფუძნებელის ქალბატონი ტატიანა სირაძის 90 წლის იუბილეს. ჯანმრთელობის მინისტრი გამოგვეხმაურა ბატონ ნუგზარი და ისურვა ჩვენთან სტუმრობა, რაც ძალიან გაგვიხარდა და არ ველოდით რა თქმა უნდა.